ხელისუფლების დასაცავად. სადმე არ გადაგეყარონ ნამუსახდილი დაჩმორებული ადამიანები და არ იხმარონ თქვენი სიმბოლო ცოცხი და დუბინკა. გიორგი ბარანიძე თვითონ ითხოვს და დამკითხეთო. ამიტომ მოუწოდებ სამართალ დამცა ორგანოებს აღსდგეს სამართლიანობა და გამოიძიონ ყველა დეტალი. ისე ცნობისთვის აფრასიძეების ოჯახიდან ვინც იყო დასაპატიმრებელი, თავისუფლად დააპატიმრებდა ერთი ადამიანი. გიორგი ბარანიძეს გულწრფელად მინდა უთხრა. მე ჩემს კუთხეს ძალიან კარგად ვიცნობ. ნუბლატაო, შეჩმორო. ძალიან გთხოვთ, გამორთეთ მიკროფონი. გამორთეთ მიკროფონი. სიწყნარე. შესვენება 15 წუთით.